საშუალოდ ჩვენ კი შეგვიძლია ვთქვათ, რომ მაგალითად 7-დან 10 წლის ასაკის ბავშვებში, ვაჟებში დაახლოებით 1960 კილოკალორია უნდა იყოს და ჩავშალოთ მე ეს თემა. გოგონებში უფრო ნაკლები არის, ვთქვათ 1700-ამდე კილოკალორია, ხო? 11-დან 15 წლის ასაკში ვაჟებში დაახლოებით 2200 უნდა იყოს, გოგონებში ვთქვათ 1845 და შემდეგ 15-დან 18 წლამდე ასაკში ვთქვათ 2577 ვაჟებში და 2100-ი შეიძლება იყოს გოგონებში. თუმცა კიდევ ერთხელ ამბობ, ეს ყველაფერი არის საშუალო და აბსოლუტურად პირობითი, იმიტომ რომ დამოკიდებულია იმ ფაქტორებზე, რაც ზემოთ აღნიშნეთ, ხო? ეხლა რაც შეეხება შემადგენლობას, ხო? მხოლოდ კილოკალორიები, რა თქმა უნდა, ვერ მოგცემს წარმოდგენას, რა ტიპის უნდა იყოს საკვები, იმიტომ რომ ძალიან დიდი კალორიულობა აქვს მაგალითად ცხიმს, მარტივ ნახშირწყლებს, როგორიც არის მაგალითად რაფინირებული შაქარი ან შოკოლადი ან ასე შემდეგ, და აი მაგალითად შეგვიძლია შოკოლადის ის რაოდენობა მივცეთ ბავშვს, რომ ეს კილოკალორიები შევასოთ. თუმცა ეს რა თქმა უნდა არ იქნება ბალანსირებული და ჯანსაღი. ამიტომ მნიშვნელოვანია აღვნიშნოთ, რომ სკოლის ასაკის ბავშვის კვების რაციონში უნდა იყოს მაკროელემენტები წარმოდგენილი. პირველ რიგში ეს უნდა იყოს ნახშირწყლები, ცილები, ცხიმები და აგრეთვე ვიტამინები და მინერალები. და ეხლა ეს რა შემადგენლობით არის, უფრო გასაგები რომ იყოს მაყურებლისთვის, ხო? აუცილებლად უნდა იყოს წარმოდგენილი ხილი და ბოსტნეული, რომელიც შეიცავს ვიტამინებს და მინერალებს და ამავდროულად მხოლოდ ჯანსაღი არ არის პრიორიტეტი. აუცილებლად საკვები უნდა იყოს გემრიელი და ესთეტურად კარგად შესახედი და მათის აღმძვრელი, ხო? ხილი ამას უზრუნველყოფს თავის ფერადოვნებას ნებით და ასევე გემონური თვისებებით. შეიცავს უჯრედის, რომელიც აუცილებელია ჯანსაღი კვებისთვის და ბავშვებში ჯანსაღ კვებით უნარჩვევებს აყალიბებს განსაკუთრებით ბოსტნეულის ჩართვა კვების რაციონში. მეორე, ეს გახლავთ სახამებლის შემცველი პროდუქტი, რომელიც არის მაგალითად მარცვლეული პური ან მაკარონი მაგალითად, რომელიც საკვებ ბოჭკოს შეიცავს და გასტროენტესტინალური ტრაქტის ნორმალურ ფუნქციონირებისთვის და ბავშვის სრულყოფილი კვებისთვის აუცილებლად მნიშვნელოვანი და ბეჭკუფის ვიტამინი ნებით გახლავთ მდიდარი, ხო? ამის გარეშე და ამის ამოღება წარმოუდგენელია. მესამე, ეს არის ცილოვანი პროდუქტი, რომელიც უნდა იყოს წარმოუდგენელი ხორცის სახით, თქვა ფრინველის ან საქონლის ხორცის სახით, თევზის სახით და ასევე რძის პროდუქტების სახით წარმოუდგენელი. ცხიმი მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ შევამციროთ მისი რაოდენობა, ცხოველური ცხიმი, ტრანს ცხიმი მაქსიმალურად უნდა მოხდეს მისი ამოღება, რაც არის ათეროგენული ცხიმი, და მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ მცენარეული ცხიმის სახით იყოს წარმოუდგენელი, იქნება ეს ეითონი, ისეთი ავოკადოს სახით თუ ასე შემდეგ, ან მცენარეული ცხიმები გამოვიყენოთ, ხო? მნიშვნელოვანია არის, რომ დაახლოებით ერთსა და იმავე საათებში მოხდეს კვება და არ იყოს არეული კვების რაციონი, ან რომელიმე კვების გამოტოვება არ მოხდეს, რომ სრულფასოვნად შეითვისოს და თქვათ შესვენებებიც უნდა იყოს დაახლოებით ალბათ 9 საათი ლანჩისთვის, მინიმუმ 20 წუთი საუზმისთვის, რომ ბავშვმა სიჩქარით არ მოახერხოს, არ შეჭამოს, იმიტომ რომ სიჩქარეში არ ხდება სწორად მონელება და ათვისება საკვების, ესეც მნიშვნელოვანია, ხო?